ქართული საავტომობილო ბაზრის ლიდერი თეგეტა 2023 წელს აჯამებს კომპანიამ გასული წელი 1.4 მილიარდ ლარიანი შემოსავლით დახურა. სიახლეები იყო უამრავი მიმართულებით, ახალი ბრენდების დამატებიდან დაწყებული, გაგრძელებული რეგიონული გაფართოებით, არსებული ბრენდების გაძლიერებით და განვითარებით. ყველაფერს ვერ მოვიცავდი 4 წუთში, თუმცა შევეცადე BMG ავტოს პარტნიორის და მეგობრის თეგეტა ჰოლდინგის გამლილი წელი შემეჯამებინამ დეტალებისთვის გიტოვებ სიუჟეტს. 2023 საქართველოს ეკონომიკისა და ბიზნესისთვის დაგეგმილზე უფრო მაღალი ზრდის მაჩვენებელი დასრულდა. გაუმჯობესებული ეკონომიკური მაჩვენებლები მნიშვნელოვნად საავტომობილო სფეროზეც აისახა. საქართველოში ავტოინდუსტრიის ლიდერი კომპანიის თეგეტას აღმასრულებელი დირექტორი ვახტანგ კაჭარავა ამბობს, რომ კომპანიის გაყიდვები 2022-თან შედარებით 40%-ით გაიზარდა. ჯამურმა შემოსავალმა კი 1.4 მილიარდი ლარი შეადგინა. შთამბეჭდავ ფინანსურ მაჩვენებლებთან ერთად თეგეტამ წელი ახალი ბრენდებით, რეგიონული გაფართოებითა და მისი საქმიანობის ისტორიაში ყველაზე მსხვილი ინფრასტრუქტურული პროექტები დახურა. მულტიფუნქციური საავტომობილო კომპლექსის განახლებამ მშენებლობაში კომპანიამ 60 მილიონი ლარის ინვესტიცია განახორციელა. 1 ჰექტარ ტერიტორიაზე Volvo Cars საქართველოსა და თეგეტა Motors-ის შოურუმებია განთავსებული. თეგეტა Motors-ისა და Volvo-ის შემთხვევაში ნაგებობები სრულად პასუხობს ენერგოეფექტურობის სტანდარტებს. შენობებზე დამონტაჟებული მზის პანელები კი საჭირო ენერგიის 75%-ს გამოიმუშავებს. ტერიტორიაზე განთავსებული ელექტროდამტენებიც რაც სრულად პასუხობს თეგეტა ჰოლდინგის მდგრადი განვითარების სტრატეგიას. კომპანიის მდგრადი განვითარების მიზნებს პასუხობს გასულ წელს განხორციელებული მწვანე ემისიაც, რომლის ფარგლებში თეგეტამ აზიის განვითარების ბანკის ინვესტორობით 20 მილიონი ლარის მწვანე ობლიგაციები გამოუშვა. შედეგად ქართულმა კომპანიამ რეგიონის მასშტაბით საავტომობილო ინდუსტრიის ისტორიაში მწვანე ემისიის პრეცედენტი შექმნა. მობილიზებული თანხა კი ეკოლოგიური ტრანსპორტის სეგმენტის განვითარებას და შესაბამისი ინფრასტრუქტურის მოწყობას მოხმარდება. წარმომადგენლობის გაფართოების გეგმის ნაწილი იყო სომხეთის დედაქალაქში მსოფლიოში ცნობილი ბრიტანული ბრენდის JCB-ის მასშტაბური სადილეროს გახსნა. JCB-ის თეგეტა შვილობილი თეგეტა Construction Equipment სომხეთის ბაზარზე 2019 წლიდან წარმოადგენს და სამშენებლო სპეციალური დანიშნულების ტექნიკით ამარაგებს. განვითარების ახალ ეტაპზე გადასვლამ კი განახლებისა და ცენტრის გაფართოების აუცილებლობა განაპირობა. პროექტისთვის ჰოლდინგმა $1 მილიონ მეტი ინვესტიცია განახორციელა. ჰოლდინგმა, რომელიც ვაჭრობას 4 კონტინენტზე ახორციელებს, საქმიანობის რუკაზე მონიშნა ასევე კიდევ ერთი შვილობილი კომპანიის ევროპკარის ფილიალი უზბეკეთში, Volvo Car კავკასიის შოურუმი ყაზახეთში და Mazda ცენტრი თეგეტას წარმომადგენლობა სომხეთში. კომპანიაში მიაჩნიათ, რომ სწორედ დიდი გამოცდილება და სანდოობა მიზეზი, რის გამოც 2016 წლიდან თეგეტა ქვეყნის დედაქალაქის მუნიციპალური ავტობუსების პარკ სატრანსპორტო საშუალებებს აწვდის. მიმდინარე 2024 წელს თბილისის 160 თანამედროვე 18 მეტრიანი MAN-ის ბრენდის სატრანსპორტო საშუალებები შეემატება. მუნიციპალური ტრანსპორტის მომარაგების კუთხით დაგროვილი გამოცდილება თეგეტამ ქვეყნის ფარგლებს გარეთაც გაიტანა და საერთაშორისო ტენდერში გამარჯვების შემდეგ ქართული კომპანიის მიერ მიწოდებული ავტობუსებით ერევნის მილიონზე მეტი მოსახლე უკვე სარგებლობს. კიდევ ერთი მსოფლიო ბრენდი, რომელთანაც თეგეტამ გასულ წელს თანამშრომლობა ექსკლუზიურად დაიწყო, ჯილი ჰოლდინგია, რომელიც ჩინეთის უმსხვილესი ავტომწარმოებლების ათეულშია. თეგეტა ჰოლდინგის მსუბუქი ავტომობილების მიმართულება თეგეტა Cars ჯილი ავტოს ოფიციალური დილერია და სამომავლოდ ქართულ ბაზარზე ინოვაციური ბრენდის ელექტრომობილების შემოტანასაც გეგმავს, რაც თეგეტას მდგრადი განვითარების მიზნების შემადგენელია. გრძელვადიანი სტრატეგიის და მიზნების ნაწილია ზრუნვა პროფესიულ განათლებაზე. თეგეტა აკადემიამ, რომელიც მულტიფუნქციურ ტრენინგ ცენტრსა და პროფესიულ კოლეჯს აერთიანებს, გასული წელი 50 საერთაშორისო ტრენინგით დახურა. საავტომობილო სფეროსთან ერთად თეგეტა ჰოლდინგი განათლების ხელშეწყობას ცდილობს სხვა სექტორებში: სტრატეგიული კომუნიკაციები, ინფორმაციული ტექნოლოგიები თუ ფინანსები. ადამიანური კაპიტალის მართვის მიმართულების ახალი მიდგომის ფარგლებში კომპანიამ ახალგაზრდებს სასწავლო გრაფიკზე მორგებული 6-თვიანი სტაჟირების ახალი პროექტი თეგეტას სტუდენტებისთვის შესთავაზა. თეგეტა მსოფლიოს 300-ზე მეტი წამყვანი საავტომობილო ბრენდის უმსხვილესი იმპორტიორია საქართველოში. თეგეტა ჰოლდინგი 3000-მდე თანამშრომლით დღეს საქართველოში ერთ-ერთი უმსხვილესი დამსაქმებელია. BMG და თეგეტა ჰოლდინგი წარმოგიდგენთ. BMG Autos.